Essa medicina o cada semana ganha uma crise obstétrica onde a falsa obra de endoscópio urologia será o pirata soba o endoscópio operação está rodizgamo e cada vez. Eu exis rubrica estrua que é setarshim na iashuli sahelobi saot como a medicina diretori polícia saham tipo a medicina universidade es professor Ivan Echkaidze que é um tentado moges salme bit batana Ivan. Magalis psicho endoscópio amo de cada outro tempo de que coisas da fácil de fazer isso a obra tromelit a que período gripe bisda vírus bisda alba tu prometas Tebet chovlebi magali sitxet. Raris gamomtsoi mizes da ra ituleba zogadat magal sitxet. Magal sitxet ituleba temperaturis mateba 38 da 3. 38 da 3-amde chven vafasebt rogorc temperaturis matebas. Gansazureba damogidebuli aseve imaze rodis viqenebt sitxis damtsev sashvalebes. Sitxis damtsevis sashvalebeb unda gamoviqrot mkholod magali sitxis shemtkhovashi an tu tken bavs aks temperatura 38 da 3-meti mashin unda miset sitxis damtsev. Megoni zalen rtulia mshoblistvis ro bavs atsado 38. Tu ara aks informatsia ratkomda rtulia. Chven chveni mshoblebistvis eseti patara broshura gvak tskheleba bavshebs romlebis ese itsqeba pirveli tsinadeba esari. Tskheleba ar aris daavadeba, tskheleba tsarmoadges organizmis normalur fiziologiur pasoks. Pirikit, tu tskheleba ar aris zalyan bevri virusi sheileba darches aktivuri, ase ro tskheleba ara ert-erti qvelaze kargi sashvaleba virusebis satsinamde. Ano aktivuri darches da bavshkondes modulivat virusi da arebrzolos mas araperi misorganizmis. Arebrzolos, tu ari temperatura nishnavs organizmi garkvotilat ebrzvis am virus, shesabamisat es tituleba rogorc dasashvebi normaluri kargi pasukhi organizmis. Esse aqui, magali sitxe, ou tu és problema maruí sitxolme, da rogorski, ou tu estás chuit metz, cada vez te bebo me, imtso che vitxe, aí rogor, sai da nitxe, ba magali sitxe, tu és um zane tecla, rodi da não me vitxe, medicamento, aí mara, aí rakuia, magali sitxe, ou tu estás trameti da, sami, da o prometi. Da o prometi. Esse aqui, olha, zem tire gan suéba, Americas Pediatris Academies, gan marteba, ou tu estás trameti da sami, jam todo o sofli organizatia, guazle su prometi, cips, ou tu estás trameti, chuti da o prometi. Asso, chun mais, chamouti, etim, მოსაზრებიდან გამომდინარე, ჩვენი მშობლები ალბათ იმ ნოლურსაც დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, ასე ჩვენ ჩავთვლით 38 და 3 არის ჩვენება დამწერის მიზანი. მაგრამ თქვენ თქვით რომ სიცხე ძალიან კარგია, ეს ნორმალური პროცესია, ის ებრძვის ვირუსს. ზოგადად ეს არის თავარი მიზეზი, როდესაც ორგანიზმში მატულობს ტემპერატურა? ორგანიზმში ტემპერატურის მატება არის პასუხი რაღაც ანთებით პროცესს. ყოველთვის. ეს შეიძლება იყოს როგორც ვირუსი, ისე ბაქტერია, ისე სისტემური დაავადება, ისე ონკოლოგიური დაავადება, ტუბერკულოზი უამრავი მიზეზია, მაგრამ ეს არის რაღაცის გამო ლინება. თუმცა არსებობს ესეთი უმიზეზო ცხელებები, ჩვენ ყოველთვის ვერ ვადგენ ცხელების მიზეზს, ჩვენ შეიძლება ვუთხრათო სავარაუდოდ ვირუსია, სავარაუდოდ ბაქტერია. ძალიან რთულია რა თქმა უნდა ყოველთვის მიზეზის დადგენა. ამიტომ ჩვენ ამ დროს ვიყენებთ ტერმინს სიმპტომური მკურნალობა. Არის ცხელება, მიეცი დამწევი, არ არის ცხელება, დაელოდეთ როგორ განვითარდება შემდგომ საათებში მდგომარეობა. და საინტერესო როგორ უნდა ვაკონტროლოთ, იმიტომ რომ ხშირად მშობლები ან ძალიან ხშირად უზომავენ ბავშვებს, ან პირიქით რაღაცა არასწორ დროს ინიშნავენ, აი როგორ უნდა აკონტროლოს მშობელმას ის? მათ ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ეს პანიკის საფუძველი. ტემპერატურის მომატება არ ნიშნავს ყოველთვის რაღაც საშინელება ხდება. აქედან გამომდინარე, ნორმალურ შემთხვევებში ჩვენ მისდევით რეკომენდაციას, თქვა კონტროლისთვის ეს არის დღეში ორჯერ, ოღონდ ტემპერატურის გაზომა უნდა მოხდეს ძილის მდგომარეობაში და არა კვების შემდეგ, არა სირბილის, თუნდაც სიცილის ან რაღაც გარკვეული იმ პროცესის შემდეგ, რომელიც ავტომატურად მატულობს ამ შემთხვევაში ტემპერატურას. ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ბავშვი ძინავს, ეს არის ობიექტური გასინჯვა. აი ზუზუთი კვების შემდეგ ტემპერატურის გაზომა არ არის რეკომენდებული, ამ შემთხვევაში ტემპერატურა აუცილებლად იქნება ნორმაზე მეტი. თუ რაღაც პრობლემა გაქვთ, მაშინ რა თქმა უნდა უფრო მეტი სიხშირია საჭირო. ჩვენ ამ შემთხვევაში გვაინტერესებს დინამიკაში როგორ ვითარდება, მატულობს თუ არა. ამ დროს რა თქმა უნდა შეიძლება ნახევარ საათში გასინჯოთ, ყოველ ნახევარ საათში და დარწმუნებული იყოთ, მოვიდა თუ არა მედიკამენტის მიცემის დრო. რა თქმა უნდა ესე დროს უფრო ხშირად. ანუ თუ თქვენ გინდათ უბრალოდ იცოდეთ როგორია თქვენი ბავშვის ტემპერატურა, ან რაღაც ავადმყოფობის გეშინიათ, არ არის აუცილებელი ხშირად გასინჯვა. ორ სამჯერ სავსებით საკმანო. ელექტროთერმომეტრებს არენდობიან ხშირად, უბრალოდ თაობდებიები, მაგას არენდობია და ვერცხლის წყლიან თერმომეტრებით უზომავენ და რამდენი წუთი უნდა კონდეს ბავშვს? ტელევიზორის გადართვის დროს რას იყენებენ უბრალოდ თაობის წარმომადგენლები? ზუსტად იგი არანაირი განსხვავება არ არის. ანუ თერმომეტრი ეს არის ის, რაც მთელი სოფლიო ენდობა, მე არ ვიცი რატომ უნდა იყოს ჩვენ გამონაკლისი. თუმცა ამბობენ რომ უფრო მეტ ტემპერატურას უჩვენებს. არავეცხლის სხვა არის კი ხუთი ნიშნულით მეტს უჩვენებსო. ყველაზე ცუდი ის არის რომ დღეისათვის არ არსებობს ერთი მეთოდი რომელიც ითვლება აბსოლუტურად სწორად. რამდენიმე მეთოდია გასაჭირო. იღლი დია ხოლმე ესეა, იღლის ტემპერატურა, პირის ზღვის ტემპერატურა, შუბლის ტემპერატურა, მანძილზე გასინჯვა, ვერცხლის წყალი. მანძილზე არის სპეციალური თერმომეტრები, რომელიც არ არის საჭირო მიადოთ ორგანიზმს.
მიუშვერთ ლაზერის ხსირით განსაზღვრავს და გიწერთ ტემპერატურას. Არც ერთი არ არის 100%-ია. Თუმცა იღლის ერთ-ერთი ყველაზე არასაიმედოა. Арасаймедоа иглия. Ეს ყველაზე გავრცელებული იღლიაა. Иглия ყველაზე გავრცელებული ჩვენ ქვეყანაში. Ეს ძალიან დამოკიდებულია თუ სად იმყოფები, თქვა. ამერიკაში ზრუნლებითაც არიყენებენ იღლის ტემპერატურას სხვა მეთოდებია. Термометრი, თვითონ термометრის სახე რა თქმა უნდა, ჯობია ეს იყოს არა ვერცხლის წყლის, არამედ ელექტრონული ციფრული, რომელიც ძალიან სწრაფად იძლევა. ვერცხლის წყალს უწერია 8 წუთი, 8-დან 10 წუთამდე. Электронული გაძლევთ 1 წუთში. იგივე თუნდაც ჯობია რომ შობლებმა გაითვალისწინონ რომ რეალურად ელექტროთერმომეტრი უფრო მეც გიჩვენებთ ვიდრე რეალურად იმ წუთას აქვს თქვენს ბავშვი ცხედ და პანიკაში ნუ ჩავარდებით. მაგალითად ისე ტრადიციულ და მამაპაპურ მიმართულებებში მინდა განვარცო ბებიაჩემი ამბობდა ხომ რომ მაღალი სიცხე ჯანმრთელობა აებრძვის ორგანიზმის დაბალი სიცხეა საშიში 35 მართლა ასეა. აბსოლუტურად სწორია ერთი პირველი ნაწილი თქვენი წინადადების რომ მაღალი სიცხე აებრძვის ორგანიზმს სამწუხაროდ ძალიან ბევრი სწორედ ესე ფიქრობს, რომ 37 ნახევარი გაცილებით უფრო საშიშია. ეს ალბათ მოდის იმ პერიოდიდან, როდესაც ჩვენთან ტუბერკულოზი იყო ძალიან ბევრი. ტუბერკულოზს ახასიათებს ხანგრძლივი ტემპერატურა, სწორედ ამ 37 ნახევრის ჩვენ სუფებრილს ვეძახთ ესე ტემპერატურას აი ამ ფარგლებში. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ესეა, მაგრამ თუ თქვენ არ აგავთ რაიმე ქრონიკული პროცესი, წავე დაავადებასთან გაქვთ საქმე, რა თქმა უნდა ჯობია ტემპერატურა იყოს იმ ფარგლებში, რა ფარგლებში ჩვენ არ გვიწევს დამწევის მიცემა, ეს იქნება ნორმალური და კარგი. თუმცა მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა, ცხადია რომ არის თაობა რომელიც არ ენდობა ელექტროთერმომეტრებს, მაინც ჯობია რომ არ ვენდოთ და გავუზომოთ იმით, იმიტომ რომ დიდი ალბათობაა ვერცხლის წყლის თერმომეტრის გატეხვა. ვერცხლის წყალი კი ბევრად უფრო მამნებელია ჩვენი და ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობისთვის, ვიდრე არასწორად მიღებული ტემპერატურის ნიშნული. მე დახმარებით. აბსოლუტურად სწორებდანთ. ზუსტად ეგრეა. მაღალ სიცხესთან ბრძოლის ტექნოლოგიებიც აინტერესებს ჩვენ ტელემაყურებელს, იგივე წინ და ძმარში გამლებული, იგივე კომპლექსი. ძალიან ბევრი მეთოდია. სპირტი ჭაჭას ბავშვ ვერ მივცედა, დავზელს. დავზელაზე აქვს საუბარი. თუ ჩვენ მედიკამენტებს საუბრობთ, ძალიან შეზღუდულია ბავშვებში მედიკამენტების ჩამონათვალი, სულ უბრალოდ მედიკამენტი, ერთგვეწოდებული ანტიბიოტიკო არასტეროიდი, ანუ იბუპროფენი, ძალიან ბევრია საქართველოში იბუპროფენი და ყველა მათგანი ბავშვებისთვის დასაშვებია და მეორე აცეტამინოფენი, ანუ პარაცეტამოლი. თუმცა პარაცეტამოლი ძალიან სწრაფად მოქმედებს, იბუპროფენის ჯგუფი ძალიან ნელა წევს ტემპერატურას. აი ამ დროს რომელი ჯობია? მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს კაფეოდ განსაზღვრული ერთი რამ, არ მისცეთ დამწევი 6 საათზე ნაკლებ პერიოდში, 6 შვალედი უნდა შევინარჩუნოთ. ორივე შემთხვევაში ზოგი მშობლის ურჩევნია კომბინირება, თქვა, დილით ტემპერატურის დროს პარაცეტამოლს მისცემ, შემდეგ იბუპროფენს. ესეთი კვლევები ჩატარებულა, თუმცა არ არსებობს არც ერთი კვლევა, რომელიც მიუთითებს, რომ ესეთი კომბინირება უფრო ეფექტიანია. და თუ კი სიცხე არ უწევს და ნიშნულზე არ ზოდოს ამაზე. ამ შემთხვევაში გვაქვს ესეთი რეკომენდაცია, ნასესხები ჩვენი და ყველა ქვეყანაში ესეა ტემპერატურის დამწევი, ეგრეთ ფიზიკური მეთოდები. ოღონდ ამაში გულისხმობა ერთადერთი რამ, ოთახის ტემპერატურის წყალი. არა ზმრიანი წინ და არა სპირტი და ზელ, არა თხის ქონი და ასე შემდეგ. ადრე იყო რეკომენდაცია, თქვა, ვენტილატორი უნდა მიგეშვირა სხეულზე ან ყინულები უნდა შემოგეწვი, ესეთ რადიკალურები, მაგრამ ეხლა ჩვენ მართ მხოლოდ აი ამაზე, თუ ფიზიკური მეთოდები, ოღონდ ოთახის ტემპერატურა. პრინციპი ძალიან მარტივია, 28 გრადუსიანი წყალი 38 ტემპერატურაში შეტერებით განსხვავება დიდია, ძალიან სწრაფად გაძლევთ შედეგს უსაფრთხოა. ანუ დავზილოთ ბავშვი ამ შემთხვევაში. ბავშვი უნდა დაზილოთ და კიდევ ერთი რჩევა, ორი სხვადასხვა ტემპერატურის მატების შემთხვევაში ორი სხვადასხვა რეაქცია შეიძლება იყოს, თქო, ბავშვი ხელი ცივი აქვს და სხეული ცხელი, ან ორივე ხელი ფეხის და სხეული ცხელია. თუ პირველ შემთხვევაში ხელფეხი ცივია, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ფეხს უნდა მოარიდოთ. ცივი წყალი პირიქით თქვენ შეგიძლია წინ და ჩაცვათ ცივ ბეღზე და სხეული დაუზილოთ, ესეთი კომბინირება, მაგრამ ამიტომ აუცილებელია წინასწარ ნახოთ რა საკეთებთ, რა ნაწილზე და როგორ, მაგრამ ფიზიკური მეთოდი არის უსაფრთხო, მისი გამოყენება შეიძლება მაშინ თუ თქვენ ახალმიცემული გაქვთ მედიკამენტი, 2 საათი გავიდა, დრო არა გაქვთ იმისათვის რომ ახალი დოზა მისცეთ, ასე რომ აუცილებლად ეცადეთ გამოიყენოთ ფიზიკური მეთოდი. და კიდევ ერთი მოსაზრება არსებობს, ძალიან ბევრი მშობლისგან გამიგია, როდესაც ბავშვი ხელები და ფეხები ცივი აქვს, ეს ნიშნავს რომ მას სიცხე უწევს. უწევს, კი, არსებობს ესეთი ბავშვები, რომელიც წინასწარ ესეთი სიგნალია, პასუხია, რომ ცოტა ხანში ტემპერატურა მოიმატებს. რა თქმა უნდა, სორი, ეს არის დაკვირვება, რომელიც ეფუძნება რეალურ ფაქტებს. მოკლედ, სიცხე ეს ნორმალური მოვლენაა, როდესაც ბავშვი სიცხე აქვს, ებძვის რაღაცას, გამოძახილია, ხო, მოკლედ, პასუხი არის რაღაცა კონკრეტულ პროცესზე, რომელიც ჩვენს ორგანიზმში ანუ შეგეშინდება. 38 და 3 ეს ის ნიშნულია, როდესაც უნდა მისცეთ წამალი. მანამდე კი დაელოდეთ, ის აუცილებლად გამოშაფრთელდება, აუწამლოთ. დიდი მადლობა, წამალი. მე მგონი უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს. კარგად ზანდებოდეთ ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით.